რელიზი მომზადებულია სრულად კომის მიერ. შაშვის წვერა მეფე. მეფისა სულო იზაბელა. თქვენო უდიდებულესობავ, პრინცესა. ფილმი გადაღებულია ძმები გრიმების ზღაპრის მიხედვით. რამე ხომ არ შეემთხვა? არაფერიც. სულელები გონი ვართ. მეფისა სული უმიზეზოდ არ მოიქცეოდა ასე. მეფისა სულო იზაბელა. თქვენო უდიდებულესობავ. იქნებ ყაჩაღებმა გაიტაცეს. თუ ასე საბრალო ყაჩაღები. ჩავთვალოთ რომ არ გამიგონია. კომპოზიტორი ენიოტ შნაიდერი. თქვენო უდიდებულესობავ. აკრძალულ ტბასთან ხომ არ იქნება. ტბაში ცურავს. სხვას რას გააკეთებს? არა, ალბათ, ბუნებით ტკბება. პროდიუსერი ინგელორე კიონიგი. რეჟისორი სიბილე ტაფელი. ეს ცხადია თუ სიზმარი? მაპატიეთ თუ შეგაშინეთ? მე არავისი არ მეშინია. ყაჩაღი რომ აღმოჩნდა? მაშინ მე ჩინეთის დედოფალი ვარ. თქვენს ადგილას უკან დავიხევდი. რადგან გერანიის მეფის ასულთან ერთად წყალში დაუსჯელად ვერავინ გაჩერდება. სასჯელზე თანახმა ვარ. როგორიც არ უნდა იყოს. თქვენი ნახვა ნებისმიერ ფასად მიდევს. ერთი ამასოს მინეთ. მაგრამ განატბა ბეგონიას არ ეკუთვნის? ასე მხოლოდ იქაურმა შეიძლება იფიქროს. თანაც პრიღმა. ბრიყს ხომ არ ეძებთ? თავს რის უფლებას აძლევთ? ვიფიქრე მოგენატრებოდით. რაო? თქვენ ბრიყვი არ ხართ? არა. გაყოყოჩებული მაწანწალა ხართ. თქვენ კი აი ამ წყლის ვარდს გავხართ. ნუ თუ. მასავით საათნო. და მომხიბლავი ხართ. მართლა? ოღონდ თქვენგან განსხვავებით უეკლოა. ეკლებს მხოლოდ თქვენის თანაუმაქნისებთან ერთად. უმაქნისი გონი ვართ? მე? აბა ვინ ხართ? იქნებ სამეფო გვარის ვარ. კინგლების ხელმწიფე? თუ ბუსთა ბატონი? მეფისა სულო იზაბელა. როგორც იქნა გიპოვეთ? რას აკეთებთ აკრძალული ტბის პირას? ეს ვიღაა? კინგლების ხელმწიფე, გუსტა ბატონი და ამასთან მეფისა სულის მოტრფიალეც. თუ ასეა სხვა მთხოვნელებთან ერთად გამოცხადდით სასახლეში. გათხოვება გსურთ? სურვილის რა მოგახსენოთ? ახლა კი აქაურობა დატოვეთ. თორემ მართლა საპრობილეში ამოყოფთ თავს. თქვენი სურვილი ჩემთვის კანონია. თქვენ უდიდებულესობავ დაუჩქარეთ მკერავი გელოდებად. მელოდოს რამდენიც უნდა. წვერი მეტის მეტად გრძელია. მეტის მეტად გრძელი მეფისა სულო. ჩემს თვალებს არენდობით ბატონო თხუნელა? რას ბრძანებთ მეფისა სულო? მაშინ შეცვალეთ. უფრო თხელი და სწორი უნდა იყოს. მაგიდის კიდესავით. კი, მაგრამ მეფისა სულო, მეჩვენება თუ ხატვა მოგბეზრდათ და ღორების მწყემს სხვა გირჩევნიათ. მაგიდის კიდესავით სწორი. სავსე ტუჩები, მწვანე თვალები და ტალღოვანი თმა. დაქორწინებას აპირებ?
რაც ამსაც ვნახე, ჩემი ბედი იმწამს გადაწყდა. ვინ არის? იზაბელა, გერანიის პრინცესა. გერანიასთან მტრობა გვაქვს და გავიწყდა. მტრობა ჩვენს მამებს აქვს, ჩვენ კი არა. ტბა ჩვენ გვეკუთვნის და არა მათ. რაც გახდება ეს ერთი ცისკნა ტბა, ჩემი დიდი სიყვარულის წინააღმდეგ. ეს გრძნობა კუნიგუნდესადმი სიყვარულზე დიდია, ან და კაროლინესადმი. გავაგრძელო? ახალგაზრდობაში ყველა ცდება. მხოლოდ ახლა მივხვდი რა არის სიყვარული. როცა მას ნახავ, გამიგებ. რა მშვენიერი და მომხიბვლელია. შენი აზრი არ მაინტერესებს. ხვალვე მისი ხელის მთხოვნელებს შეუერთდები. აუქციონზე გასატანი საქონელი ვიტყიდიან. ქალვაჟმა ერთმანეთი საკუთარი ნებით უნდა აირჩიოს. ერთმანეთი უკვე ვიპოვეთ, მაგრამ რომ არ მივიდეს სხვა წამართმევს. თუ ასეა, მაშინ წადი. აღარ მე შენთან ერთად წამოვალ. მე ჯვარე? მიცველად. შენ დამიცა? რამდენჯერ გითხარი დაშნის ნაცვლად საქსოვი ჩხირი იქნება მეთქი? ბრძოლის ბედი უკვე გადაწყვეტილია თქვენო უდიდებულესო. შენ კი არ ხრწვენია შენი დაორთა ბრძოლაში რომ გამარცხებს. ფიქრებში ვიყავი დასული, მნიშვნელოვან საქმეებზე ვფიქრობდი. ბოლოს და ბოლოს ცოლი მოიყვანე და ჩემი საქმეები გადაიბარე. სწორედ ამას ვაპირებ. მეფის ასულო იზაბელა. მეფის ასულო. დავათ ხომ არ გახდა. სისულელეა, ისევ ჯიუდობს. უბრალოდ ღრმად ძინავს. თავი დამანებეთ, სულელო ქათმებო. კარის გაღება არ სურს? ძვირფასო შვილო იზაბელა. შენი ხელის მთხოვნელები გელოდებიან. დამიჯერე და გააღი კარი. არასოდეს. დღეს ხომ შენი დღეობაა და ისეთი ლამაზი უნდა იყო როგორც არასოდეს. გამიღე. დრო არ იცდის. მე რა? მე დღეს არ სადმეჩქარება. წესიერად მოიქეცი. განებივრებული პუდელივით ნუ გაჯიუტდები. ძულხარ. შენთვის სიკეთე მინდა. ასე შენ გგონია. არჩევანი მაინც არ გაქვს. სამამდე ვითვლი. მერე კარშემო ამტრევ. არა. მოიცადე. სულ ერთი წამით. იზაბელა. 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 დაცვა, უშველეთ. ჯანდაბა. მისი უდიდებულესობა პრინცი ნარცის ფონ გოლდრეგენი. ბოსტნებისა და ყვავილების ხელმწიფე, პირველი კლასის მწვანე ორდენის მფლობელი. გრაფი თეოდერი ფონ როზენშტოლცი. შენი სიფრთხილე გადამეტებული მგონია. მათთვის მტრები ვარ. წამოდი. რა წინდა ხედული ხარ? შენი მეუღლე ვინც არ უნდა იყოს, ბედნიერი იქნება. მეუღლე არასოდეს მეყოლება. რა ინდობა მსურს? ამათ მსგავსად. რა ინდი? ჩემ? გიჯობს ეს მამას არ გაუმხილო. როცა დაქორწინდები, მეფე გახდები და გადაწყვეტილებს შენ მიიღებ. ჯერ არ გამეგია ქალი, რა ინდი გამხდარებს? ხოდა პირველი ვიქნები. ძალიან სახიფათოა. მიყვარს რისკი. არასოდეს დაუშვებ, ვინმე რამე დაგიშევოს. ურჩხულები შემმოსვრელი. ეს შენ ხარ? მეფის ასულო იზაბელა. პრინცესა იზაბელა. ცოტა ნელა. მოდის, ხედა, ხომ მართლა ლამაზია. ხელი გამიშვით. რა ბატები ვიტყიყინებთ. შეგონბეშო. ეს რა ჩაიდინე? მაპატიეთ, არ მინდოდა. ვინ იფიქრებდა, რომ იმაზე შტერი ხარ, ვიდრე ჩანხარ? თვალით აღარ დამენახო, ქათამო. თავიდან მომწყდი. სულ ცოტაზე გაიხა. უცებ გავკერავ. ეგ რას უშველის?
ახალი კაბა მჭირდება. ფრესიზამ, ხოვნელებს მოცდა მოუწევთ. შენ კი? შენი ნივთები ჩაალაგე. მომხიბვლელია, არა? კაბა გაეხა მეფეო, იცვლის. კიდევ კარგი მალე გათხოვდება. ურიგო არ იქნება. ერთი მეორეზე სახარბიელო მთხოვნელები არიან. ლეოპოლდმაც კი გამოგზავნა თავისი ვაჟი. ეს ვინაა? არ გეშინია რომ სხვას აირჩევს? სრულებითაც არა, მარტო მე უყვარვარ. სად არის? ჩვენ ლოდინს არ ვართ ნაჩვები. ხოდა არ დაგაყოვნებ. თქვენ გავარდნილი ხართ. რადგან ვისაც ცოლად მომდივარ, ლოდინი ხშირად მოუწევს. რა უსინდისობა. იხუმრა. სერიოზულად არ ვთქვამს. იზაბელა, ხო? კარგი. რას ველოდებით? მისი უდიდებულესობა უფლისწული ედელჰარდ ფონ ჰოენდანი, ღისა და მდელოს მფლობელი. თქვენი სილამაზის შესახებ მსმენია, მაგრამ სინამდვილე მოლოდინს გადააჯარბა. თქვენს მშვენებას ვერც ერთი სიტყვა ვერ აღწერს. შეუდარებლად მშვენიერები ძანდებით. რა დახვეწილი ქათინაურია? თქვენ საამო შესახედი ბრძანდებით. დატრიალდით, რათა ყველა მხრიდან შეგხედოთ. ნამდვილი ფინია ძაღლი ხართ. ჩემს ბრძანებას უსიტყვოდ ასრულებთ. აბა ჩქარა. კი, მაგრამ კალათში. მისი უდიდებულესობა კრონპრინცი ზიგფრიდ ფონ ულმენი, კასტანიის თავადი, იმპერატორის პირველი რაინდი, ოქროს ვარდის ორდენისა და ყვითელი გამზოლის მფლობელი. მშვენიერთა შორის მშვენიერეს. სიზმარია ცხადი. უნაკლო მამაკაცი, დედამიწის ზურგზე ყველაზე მშვენიერ სამკაულს მჩოქნის. ეს სიზმარი არ არის. ის მართლა შენ წინაშეა. რა დასანანია. სრულყოფილება მოსაწყენი მეჩვენება. გინდა შენ სამ დღეში ჩავარდე? მე ეს არ მემუქრება. ამას უკვე აღარ მოვითმენ. მაშინ ბოლო მოუღე ამ ფარს. არაფერი გამოვა. არა? გვინის გასრი. წოწოლა და გაჩხეკილი. გასიებული ღორი. ამას მკვდრის ფერი ადევს. ფლიუგერის მამალი, ღუმელის უკან გამჭრალი და დაბრეცილი ფიცარი. თქვენ რა მუწუკებსა და მეჭეჭებს მალავთ მაგნიღბის ქვეშ? კინკლების ხელმწიფე, ბუსთა ბატონი. რა სიურპრიზია. თუმცა მეეჭვება ასეთი ქვეშარდომების პატრონმა მამაჩემი გული მოიგოს. ეს რიჰარდ ბეგონიელია. ჩვენთან დაზავება სურს. პირიქით, ჩემს გულს დიდად უხარია. უფლისწულ ორი ჰარტ. სასიამოვნოა თქვენი ნახვა. უფლისწული? ზავს გთავაზობს. უფლისწული რიჰარდ ბეგონიელი. ეს კი ჩემი და მაქსიმილიანა გახლავთ. ფილია ძაღლზე უარესი ისა, ვინც მოწინააღმდეგეს შერიგებას ემუდარება. თანაც მცველად ქალი ყავს. შენ წინაშეა უფლისწული, რომელიც მალე მეფე გახდება. ამ ნიკაპით შაშვის ნისკარც რომ მეუგავს? შაშვის ვარ ამეფე. ამას როგორ აბედინებ თქვენ უდიდებულესობა? თქვენ რა მეფე ხართ? ქალიშვილის დაკრულზე ცეკვავთ. თქვენ კი ყველანი ბრიყვები ხართ. ხმა რა გაჩუმდი? საკმარისად მასულელე. ყველას წინაშე გეფიცები, რომ გაგაყოლეთ პირველივე მაცხოვარს, რომელიც კარზე მომადგება. ქათამი უგემრიელესია ძვირფასო მამიკო. ხოხობი რუსულად თქვენ უდიდებულესობა. შენი საყვარელი კერძი. აი
verschmäht noch die Drossel das gute Vögelein. Diddle-dum, diddle-dei, diddle-dum, diddle-dei, zu dumm, zu dumm, zu dumm, diddle-dei, zu dumm. Ака მოიყვანეთ მოხეტიალი მუსიკოსი და მღვდელს დაუძახეთ. Так серьёзноват ხომ არ გიქვამს? მეფემ თავისი პირობა უნდა შეასრულოს. ახლა მაყოფილი ხარ? მე წავალ დავისვენებ. მაწანწალის სულ სასახლეში არაფერი ესაქმება. შეგიძლია შენს ქმართან ერთად გასწიო. კი, მაგრამ мама. ახლა წადი. მეტი აღარ შემიძლია. რასიზა. დალი, ალბათ წურვილი გკლავს. მე მხოლოდ ანკარა წყაროს წყალსვამ. ოდნავ შემთხარს. ვისია ეს მშვენიერი მუხები? შაშვის წვერა მეფის. ცოლად რომ გახოლოდი, შენი იქნებოდა. რასულელი ვარ. მეტა მართლა გავყოლოდი შაშვის წვერას. ვისია ეს მშვენიერი დღე? შაშვის წვერა მეფის. ცოლად რომ გახოლოდი, შენი იქნებოდა. რასულელი ვარ. მეტა მართლა გავყოლოდი შაშვის წვერას. კიდე შორია? იმ ბორცვ სიკითაა. ეს რა ბოსელია? სასახლეს ადღა. სასახლეს ვერ შემოხთავაზებ. მაშინ მსახურებ მააბაზანა მაინც გამიმზადონ. სწრაფად. სულ ეს არის? სად არიან მსახურები? ცეფეკალები. აქ არავინაა. მაშინ სასწრაფოდ დაიქირავე. მოახლე მჭირდება. თანაც ერთი კი არა, ორი. ერთი მზარეული და ერთიც მსახური. იქნებ იზოლდა ისე გაწვრთნა, რომ საქმეში დაიხმარო. აქედან მოაშორე. და ასე ნუ მეხუმრები. ის ძალიან საყვარელია, ნახავ. მაგრამ ჩემს კეთილ დღეობაზე ზრუნვას ვერ მოახერხებს. ამერიდან ეგ შენ თვითონ მოგიწევს. უკვე აღარ ხარ მეფის ასული. დამე? დიდხანს მოგიწევს ლოდინი. შეხედე, მოსწონ ხარ. როცა მოწველი, კიდე უფრო მეტად შეუყვარდები. გლეხის ქალი კი არ ვარ. მოხეტიალე მუსიკოსის ცოლი ხარ. აგერ შეშა, აგერ ბოსტნეული წმიანისთვის. საღამოს დაუბრუნდები. რას მიბედე?
რომელი გავაჩაღო? მე? შენ შენი თავი თვითონ ვერ მოწველეთ, ხაო? მე მეფისასული ვარ და მეფისასულად დარჩები. საჭმელი მაგიდაზე უნდა იდოს, იატაკზე კი არა. ახაც ისეთი ჭუჭყი თუ იქნა, როგორც ბოსელში უკანასკნელი მათხოვარის კი აღარ შემოვა. რიდგი მსახუროთ. მეფისასული ვარ. მეფისასულო. სადილი მომართვით თანაც სწრაფად. რა თქმა უნდა. დროზე ადეკი. ღორის და ირმის მოხარშული ბარკლები გვაქვს. ცისფერი კობრი. კიდევ გვაქვს? ყველაფერი საუკეთესო მომართვით. ყველაფერი. ნარჩევი, რაფინირებული, საწებელ და წვენმოსხმული. როგორც მიბრძანებთ. და საუკეთესო მკერავი და მეწაღეც მომიყვანეთ. რა თქმა უნდა. მიმსახურეთ. რასაც მიბრძანებ, შევასრულებ. რას მისჩერები ხართ? იქ, შიგნით, მეფისასულია თქვენ უდიდებულესობა. საუკეთესო ჩინური აბრეშუმი და ბრიუსელის უნატიფესი მაკმანები მინდა. ქუდი უმაღლესი ხარისხის ხავერდის იყოს სირაქლემის ბუმბულით. შეგარგო თქვენ უდიდებულესობა. ფეხსაცმელი რაც შეიძლება დახვეწილი. ხბოსტყავის, იტალიური. როგორ წინებებ თქვენ უდიდებულესობა? ოღონდ თქვენი ნებართვით ავანსი მჭირდება მეფისასულო. ფულს ითხოვთ? მეფისასულისგან? სულ ცოტა. თუ თქვენი ნება იქნება. პრინცესა. არა, არ იქნება. არასოდეს არაფერში გადამიხდია, ან რანაირად. პოლიც არ მაქვს. კი, მაგრამ თქვენ უდიდებულესობა, მეფისასულო მოგიწევთ გადახდა, ჩვენაბარით ვიარსებებთ. აბრეშუმი, რით შევიძინო? მას ხრად გიგდებთ? მეფისასული კი არა, მატყუ არაა. უფლისწული რიჰარდი. სტრაფად, კარი გაუღეთ. სად არის? გაქრა? არ გაუშვათ. დაიჭირეთ. კარი გააღეთ. არაჩვეულებრივი იყო. საუცხო. ზარეულ ჩემი მოწოდება. კარი გააღეთ. გადავაგდებ. იზაბელა? იზაბელა? იზაბელა?
არ დამიმსახურებია. ასე სამართლინოდ გამოძევების ღირსი არ ვიყავი. ის ყველაფერი მართლა მეკუთვნოდა. შეუძლებელია. Изабелла. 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 Садвар. Шенс ме углеста. კიდევ კარგი. სიცხე აღარ აქვს. რამშვენიერი. თავს როგორ გრძნობ? Дали. Мога макрас. Месия мовна. Маграм мерчивна? Ра. Ара, ткмас вер убедав. Скви. Метис метат тама мисурвилия. რაო, მისთვის პუნჩულებს ყიდულობ? გერმანიაში პუნჩულები ციებცხელებას გორნავენ. საბრალო მამაკაცებო. რადვილია თქვენი გაცურება? მორჩი კიკინს. რატომ მომიყვანა ამ მაწანწალამ ამ ბინძურ ქოხმახში? რა არის? მოსაწყველი ხარ? Карги. Сди. Цнарат. Цнарат. Опронела. Опроктхилат. ესე შენი მუსიკოსი სულაც არ არის საზიზღარი. კეთილი გული აქვს. მაგრამ რიჰარდთან რას მივა? თვალები ვარსკვლავებივით უბრწყინავს. და თუ მის ღიმილს დაინახა. დაღუპული ხარ. ნამდვილი უფლისულია.
ესე იგი, ჩემი დაბადების დღე შენთან ერთად უნდა ვიზეიმო. შენი საწინააღმდეგო არაფერი მაქვს, მაგრამ ცეკვა თუ იცი. წესით დიდებული ზეიმი უნდა გამართულიყო. ფეიერვერკით, მუსიკით და ცეკვებით. სოფლიოში ულამაზეს კაბას ჩავიცვამდი. ულამაზეს სამკაულს გავიკეთებდი. Isabella. მაპატია რომ გაგაყვიძე. სამალე მოგიტანე. ფუნჩულები? უკეთესია. ეს დალია და სამში გამოჯამრთელდები. ეს რა არის? გომბეშოს სისხლი და კიდევ ბევრი რამ. მე თვითონაც არა ერთხელ მიშველა. ნიჯერა, მაგრამ ავადმყოფობა გირჩევნია? ამაში მთელი ჩვენი ფული მივეცი. იცი, შორიდან მიყნოს, მე მგონი უკვე მიშველა. თავს კარგად ვგრძნობ. სასაულია. და ზეციური ნიშანია. რისი ნიშანი? იმის, რომ ყველაფერი თავიდან უნდა დავიწყოთ. მხოლოდ ერთობლივი ძალის ხმებით გადავრჩებით. ორივე ჩვენ-ჩვენი საქმე უნდა ვაკეთოთ. რეცხვა დაალაგება, საჭმლის კეთება. ხელები სულ მალე გამიუხეშდება. ყველაზე ცოდე ის არის, რომ გლეხის ქალს დავემს გავსები. არ გეგონოს რომ ეს საქმე მომწონს. განასასწაული არ არის კარგი წამალი, ყალბ ავადმყოფს ასე კარგად რომ კურნავს. რასურნელი აქვს. იმედი მაქვს გემოც მოგეწონება. ეჭვიც არ მეპარება. უგემრიელესია. როგორ გაგიმართლა? მე კი დღეს მადა არ მაქვს. საჭმელს ამზადებს? თანაც როგორ? ხასაც ველის სახსაც ალაგებს და სარეცხსაც რეცხავს. ეკნებს სულ მალე გავათავისუფლო კიდეც. მე კი შენს მაგივრად გავემგზავრები. ტურნირზე. ტურნირზე? ჰო. ფორსიტიიდან გიწვევენ, შემიძლია შენს ნაცვლად მივიღო მაგას. რაინდული ღირსების ემბავია, შენ კი შემარცხვე. რა თქვი? მუსიკოსობამ ბრძოლას გადამაჩვია. დღევანდელ დღეს არ მომილოცა? თუმცა შენ რა იცი დაბადების დღე რა არის? რეალიზმი მომზადებულია სრულად კომის მიერ.
Isabella. Მოგწონს? მართალი აბრეშუმის არ არის, მაგრამ ვახშმად რა გვაქვს? ძნიანი. ხომ გიყვარს? ძალიან. არ მოგწონს? როგორ არა, მე უბრალოდ არ ველოდი. მაშინ მიირთვი. მარცხენა ხელით ჭამ. მარჯვენა ცოტა თიმდგება. მარჯვენა? არაფერია. რა ლამაზი საღამოა. თავს თითქმის ისევ გრძნობ როგორც სასახლეში. ოღონდ შენი მანერები არ მომწონს. ხელები მაგიდაზე დააწყვე. ვარსკვლავ წვენა. ვერ მოვასწარი. ჩემს სურვილს გითხოვ. ჯობს დაიტოვო. ისედაც არაფერი გაგაჩნია. შენთან თავი მდიდარი მგონია. მაშინ გამიტმე. რაინა დრე. არ გეტყვი. მითხარე. რომ დღეს ჩემთვის დაგეკრა. მატყუებ. მაინც დამიკარი. ეს ჩემი საყვარელი სიმღერაა. კიდევ ერთი. ექშენი სურვილია. სურს ეს ღამე არასოდეს დასრულდეს. როგორ გახდი მოხეტიალე მუსიკოსი? ერთი ქალის გულის დაპყრობა მსურდა. მე არაფერი გამოგივიდა. ვინ იცის? ზოგჯერ ყველაფერი ისე არ არის, როგორც ჩანს. დაღლილი ვარ. მაპატიე. რამე მშვიდობისა. შენთვის რაღაც მაქვს ჩემო ლამაზო. მაჩვენე რა გაქვს. ყველაფერი რასაც მოისურვებ. ლამაზი სავარცხლები ჯაგრისებით, მის სამაგრები და ათვალიერე. ამას ეძახი ლამას. ელექსირი ნაზიკანისთვის. შენ თვითონ რატომ არიყენებ? ამ ნაჭრით ლამას კაბას შეიკერა. ლამას კაბას? ეს მხოლოდ ფეხსაცმლის გასაპრიალებლად თუ გამოდგება. რას აკეთებთ? რასაც იმსახურებ. როგორ გაბედე და ძვირფასი დრო ასეთი ძონძებისთვის, როგორ დამაკარგვინე. თავიდან მომწყდი, მახინჯობებერო.
აი. მოგიტანეთ. კარგები არ მინდა. სუდები შემირჩიეთ. ძამიკო. რასაპირებ? ვაჭრობა გადაწყვიტე? მე არა. მინდა ჩემმა საყვარელმა მეუღლემ გამოსცადოს როგორია? ვაჭრის ხვედრი. ბრას ნუაყვები. ორი გომრჩეველია. ბაზარში უნდა დავდგე და ქოთნები ვყიდო? ასეა. რა მოგდის? რა უცნაურად იქცევი? რა უნდა იყოს? ამას არ გავაკეთებ. უნდა გააკეთო. ვინმე мама ჩემი სამეფოდან ჩამოსულმა რომ მიცნოს? მასხრა დამიგდებენ. შიმშილი ცული სამოხტო მას მასხრა დაგდება ჯობია. წამოდე. შეით. ჩაშხი. ხორცი. ახალი კვერცხი. კალმახი. ქათამი. ახალი ძეხვი. ხორცი. ქათმები. კარგი კალმახი. ქათამი იყიდეთ. ძეხვი. მოუსვია ქედან. ხილა. არამზადა. გაფრთხილდი, არავინ გაგძარცოს. უყურო ქოთანი? ეს იგივეა, რაც უთავღორი. თანდა თევზი უწყლოთ. ამაზე უკეთესი არაფერი გაქვთ? ჩემი კეთილშობილი მეუღლე რაღაცას გაახერხებს. წარმატებას გისურვებ. თევზი! ახალი ძეხვი! ღორის თავი ტვინით. ახალი მოჭრილი. აბა სტრაფად. ახალი კვერცხი. მუნჯივით ნუდგახარ გოგონი. ასე ვერაფერს გაყიდე. შენთვის არავის უკითხავს რჩევა. თავს გვამადლის. ცხვირაბზე კილი. აბა ახალი თევზი. იმ ვარეგაში ხედე. ო, მაგ ვარეგას გაფუტვა არაცხენდა. ღორის თავი ტვინით. შენის თანაჩი ტუნი საქრა ესეკმება. მეფის კარზე ყოფნა უფრო მოგიხდებოდა. რომ იცოდეთ რა მართალი ხართ. მეფის ასულამდე ცოტა გამიკლია. ჩვენ კი მზად ვართ გემსახუროთ. ჩემს დასაცავად დღონე თუ გეყოფათ. როგორ არა? თქვენ ორნი ჩემი ერთგული მსახურები? რა მშვენიერი სიზმარია. მაგრამ ეს ჯამჭურჭელი რომ გამაყიდინა, ამითაც ბედნიერი ვიქნებოდი. მე ამ დოქს ავიღებ და ამთებს. მე კი ჯამს ორ წელს. სილამაზე წარმავალია. შორიკი მარადიული. ხვალიდან ჭიშკართან დავდგები და ჩემი სილამაზით აღარ დაგაბრმავებ. ჭიშკართან? ეგ დაივიწყე. ღორის თავებსა და მკრალთებს შორის ჩემს ქოთნებს ვერავინ ამჩნევს. მგონია ეს ადგილი ტყუილადაა ცარიელი. გაჩუმდი. ბაზრის დედაკაცმა ჭკუა როგორ უნდა მასწავლოს. თევზი, აბა ახალი თევზი. ყველაფერი გავყიდე. და უკვე ახალი ქოთნებით შევუკვეთე. ნიჭი გქონია. ხვალ ჭიშკართან უფრო მეც გავყიდი. იმ ბაზრის გომბიოს ეგ უკვე მოვახსენე. გომბიოს? ჯობს დაუჯერო, რასაც გეუბნება. ეგ ძალიან საშიშია. არ გარისკავ, ვერ მოიგებ. გვარი შვილობას მაინც ვერაფერი მოსპობს. შენ თუ ბედნიერი ხარ ამ გაჭირვებაში, მე ასეთი ცხოვრება არ მაკმაყოფილებს. ჯობს. არა, იქით. არა, აქ უკეთესი იქნება. ჰო, აქ კარგია.
აბა, დიდი ქოთნები დაბლა დააწყეთ. ფრთხილად. თქვენო უდიდებულესობა. უდიდებულესობა მე ვარ? ნუ მაცინებ. მე ფისასულო. მარტო ბრუციანი ხარ თუ სულელიც? საით გაგიწევია. ალბათ კარგ დღეს გაყრის მუსიკოსო. ასე ცულ შარვალი უნდა შეაცვა, შენ კი კაბა. თანაც ყველა გამბლელ სეკეკულცება. დოკი გნებავთ? კიდევ რამე მოგართვათ? ხომ არ გადარეულხართ? შეჩერდით. შენ ხარ? ო, მე ვარ. ეს რატომ ჩაიდინე? მოხეტიალე მუსიკოსი ჩემს სიყვარულთან ერთად მოკვდა. იზაბელა სულ სხვა ადამიანი ყოფილა, შევწდე. ამ პარდამნობა მასში ყველა სხვა გრძნობას ძლევს. სხვას რას მოელოდი? გეგონა წამში შეცვლიდი? ასე თუ ისე ყველაფერი დასრულდა. მერე ახლა სად უნდა წავიდეს? არი დარდა, თავს თვითონ მოულის. მაინც რა ადამიანი ხარ? მე იმას მიკრძალავ, რისკენაც გული მიმიწევს. შენს ცოლს კი კისერს უგრეხ. საშინელება. სულელი და თავდაჯერებული ვიყავი. ნეტავ მისთვის დამეგდოყური. ამის შემდეგ თვალი როგორ გაგავუსწორო? მისი ღირსი არ ვარ. აჯობებს წავიდე. ზდეკ, დამი ბრუნე. ჩემია. ვისაც შეა ის მუშაობს. ასეც მოვიქცეოდი. მაგრამ არ ვიცი სად ვიმუშაო. კუდა ბზიგობას მუდამ მარცხი მოსდევს. ხორცნო დაუგდებ. ამბობენ სასახლის სამზარეულოში მსახური ქალი აკლიათო. უფლისწულ რიჰარდის სასახლეში? ჰოდა, მოხუცი პაპა მღვდელს ეუბნება. ხელი გაუშვით. გადი აქედან, მაინტერესებს. წადი. ჰოდა, მოხუცი პაპა მღვდელს ეუბნება. შემოდით. არა, შემოდი თუ არ უთქვამს. მითხრეს, რომ სამუშაო გაქვთ. ოღონ თუ გულმოდგინეთ იმუშავებ. აგზარმაცები არ მჭირდება.
კარტოფილი დაიწყე. Isabella Mkvia. ერთმანეთს იცნობთ? ადრე ვიცნობდით. Изольда. Акрасакетеп. როგორ მიხარია შენი ნახვა? რა დაგემართა შვილო? უკვე რამდენიმე დღეა სულ ასე ზიხარ და დუმხარ. არაფერი. იქნებ მუსიკამ გაახალისოს. გაჩუმდით. არც ეს უნდა. იმედი მაქვს შენი ცუდი გუნება ტურნირზე გამარჯვებაში ხელს არ შეგიშლის. იზოლდა. დღეს რომ ეძახი, ნუ თუ ისეთი ქალი ვერსად ნახე, რომ გული გაგითბოს. ხა როგორ არის? მარტოა? არა, პატრონობენ. არასწორად მოვიქეცე. ეს უფლისულს და შენ ძმას არ ეკადრება. წუხვარ. რიჰარდ. დამავიწყდა მეთქვა. ზარელს შენთან საუბარი უნდოდა. ხას რა უყოთ? შეუწვათ თუ მოუხარშოთ? მის ნაცვლად ქვაბში შენ ჩაგაყუდებ. ეს რა გააკეთეთ? ეს ტორტი მეფე მინება. შენერი პეტრუმი აქ არ მჭირდება. ჩემი ბრალია. შემთხვევით ვიკარი ხელი. ის არაფერ შუაშია. ეს ერთხელაც თუ განმეორდა, შეგიძლია წახვიდე. აკაურობა და ასუფთავეთ. ცოლი მომყავს. ცოლი მომყავს. ცოლი მომყავს. მადლობ. ამას არასოდეს დაგივიწყებთ თქვენ აუდიდებულესობა. იზაბელა დამიძახე. უფლისწული ცოლს ირთავს. რაო? ასეა, საკუთარი ყურით გავიგონე. როგორ გამოვიყურებე? როგორც ბედნიერი კაცი. მართლა ბედნიერი ვარ, დაიკო. იმედი მაქვს ისიც ბედნიერია. ამაში ეჭვი რატომ შევიტანოთ? ბოლოს და ბოლოს გამაგებინე ვინ არის? მალე შეიტყო. ამას ძალიან დიდი ხანია ველოდები. მაშინ ერთ საათსაც მოიცდე. მე ვიცი პატარძალი ვინ არის. ვინ? ბერტა. დედოფალს ცეკვასურს. საქმეს მიხედეთ. დღეს ხუმრობისთვის არ ხსალია. პრინცესა როზენშტოლცი იქნება, ნაძლევს ვდებ. ვინც უნდა იყოს გერანიის მეფე, ალბათ ბოღმით სკდება. მისი განებივრებული ასული ხომ მოხეტიალე მუსიკოსის ცოლი გახდა. ბატარძალი განსაკუთრებული ვინმე უნდა იყოს, რა გეუფლისული რიჰარდი მის ვინაობას ბოლო წუთამდე მალავს. რას მიშტერები ხარ? გამომართვი. არ შემიძლია. წამოდი. რიჰარდ, რა საოცარი ვინმე ხართ. ეს არის? მაპატეთ. არა. აბა ვინა? სტუმრები იცდიან. ახლავე მოვიყვან. შეხედეთ. აი ჩემი საცოლე. სად? აგერ. ეს არის. მოსამსახურე?
მოსამსახურე? არა, მეფისასული. იზაბელა გერანიელი. იზაბელა. გერანის მეფისასული? მეც წინააღმდეგი ვარ. უკვე გვიანა. ჩვენ დიდი ხანია ჯვარი გვაქვს დაწერილი. მას მოხეტიალე მუსიკოსზე აქვს ჯვარი დაწერილი. შენ? მოიცადე. არ იცვლება. მოიცადე, გთხოვ. არ მომეკარო. მაპატი, შეცდომა დაუში, როცა მოგატყუე. მართალი ხარ, კიდევ კარგი მიხვდი. მუსიკოსიც მევიყავი და ჰუსარიც. ეს შეუძლებელია. გთხოვ, მაპატე. ჩემი დედოფალი გახდე. დედოფლობა აღარაფრად მიღირს. მიყვარხარ. მას მერე რაც პირველად გნახე. შეარამზადა. როგორ მომატყუე? რელიზი მომზადებულია სრულად კომის მიერ. გეგონა სასე სტრაფად გაპატია. მე კი მგონია დიდი ხანია მაპატია. რამშვენიერი რიწყვილია. ჩემი ქალიშვილის მომავალი კი ბნელ ფერებში მისახება. მგონი ღირს ხელის მთხოვნელები მოიწვიოთ. როგორც დავინახე, საშუალება მიზანს ამართლებს. ჩემი და თვითონ გადაწყვეტს დაქორწინდეს თუ არა. მანამდე კი რაინდთა ტურნირის მონაწილე პირველი ქალი გახდება და ჩვენს ქვეყანას ასახელებს. გაგიმარჯოს, ძამიკო. შაშვის წერა მეფეს გაუმარჯოს. თავის დედოფალთან ერთად.